განადგურების პირას მიყავთ რა, ეხა ამ პროექტით, ამ მშენებლობის წამოწყებით, დაანონსებით, ამ ყოველთვის ტერიტორიას ანადგურებენ. ანადგურებენ ქალაქის ყველაზე მნიშვნელოვან სარეკრეაციო სივრცეს. მე ალბათ სახლიდან აღარც გამოვალ, რომ აქ ამ სამყაროში არ დავდიოდე. თუ ეს ისევ ისე გაგრძელდება, რომ ეს პარკი სხვა თავის იერსახეს დაკარგავს, მე მგონი ჩვენ ეს ადამიანებიც ერთმანეთს რაღაც ხური დავკარგავთ, იმიტომ რომ ყველა გაიფანტება, ასე ვთქვათ. იპოდრომელებად თავს მოვიაზრებთ ადამიანები, ვინც რეგულარულად ვიყენებთ იპოდრომის პარკს, ცხოვრების რაღაც ნაწილს ვატარებთ აქვს. ზოგი ისვენებს, ზოგი ვარჯიშობს, ზოგი თამაშობს, სეირნობს. ბავშვობიდან, სულ პატარაობიდან იპოდრომი სულ არის ჩემ მეხსიერებაში. ჯერ ბაბუას დავყავდი სასეირნოდ, მერე ცხენებზე საჯერითოდ დავდი, იმიტომ რომ მე რო პატარა ვიყავი, მაშინ აქ ჯერ კიდე ფუნქციური იყო იპოდრომი. მას შემდეგ, რაც შეწყდა მისი ეს ფუნქცია და იპოდრომა გადაინაცვლა ლისზე, ამ ადგილმა რაღაც თვითნაბადი პარკის როლი შეითვისა თავის თავზე და მას მერე ყოველდღიურად ვარჯიშობ, მეგობრებთან ერთად ვისვენებ, ხანდახან სამუშაოდაც გამოვდივარ ხოლმე, რომ დავიღლები სახლში მუშაობით, რაღაც ხშირად ყოფილა, რომ აქ მოვსულარ სამუშაოდ. დაბადების დღეც კი გადამიხდია და სხვის დაბადების დღესაც ყოფილვარ იპოდრომზე. გამორჩეული და უნიკალური არის იმით პირველ რიგში, რომ ასე ვთქვათ, ხელუხლებელია. არ არის ჩაბეტონებული, რა თქმა უნდა, არის ძალიან დიდი სივრცე. ანუ ტყეშიც ვსეირნობთ, მდელოზეც ვსეირნობთ, მთაშიც ავდივართ, ძალიან დიდ ენერგიას ხარჯავს აქ. აი ბუნებრიობა და აქ არის მთაც არის. მერე როცა მზიანი ამიდებია, მზე ძალიან კარგად ასხივებს. რაღაც ფანტასტიური სილამაზე აქვს და ძალა. სიმშვიდის ძალა. რის გამოც ეს ადგილი მიყვარს და 33 წელია რის გამოც ამ ადგილას დავდივარ. პროექტში, რომელიც მე რიამ და ქართულ ფონდმა შემოგვთავაზა, ეს ყველაფერი გათვალისწინებული არ არის, მეტიც გადაშლილია, გადახაზულია და განადგურებული არის. ნაცვლად ამ ბუნებრივი თავისუფალი ლანდშაფტისა გვთავაზობენ დეკორირებულ, დაყოფილ ბეტონის ბილიკებით, პარკინგებით, სავსე რაღაც პარკის პროექტს. რეალურად თბილისიდან ძალიან ჩაბეტონებულია, ისედაც ძალიან დამახინჯებულია და ეს ტერიტორია არის რაღაცა ფილტვები, ასე ვთქვათ, ხო? საბურთალოს მხარეს და უძლებელია უბრალოდ შეხვიდე იმ ტყეში და იქ მშენებლობა მოგივიდეს თავში აზრად. თუ ოდნავ მაინც დააკვირდები, რას ნიშნავს ის ტყე და რას იძლევა ის ტყე. ეს ისევ ისე გაგრძელდება, რომ ეს პარკი სხვა თავის იერსახეს დაკარგავს. მე მგონი ჩვენ ეს ადამიანებიც ერთმანეთს რაღაც ხური დავკარგავთ, იმიტომ რომ ყველა გაიფანტება, ასე ვთქვათ. მე მაგალითად ჩემ ძაღლს აქ აღარ ჩამოვიყო. აღარავის აღარ უნდა ეს ჩასმული ბეტონები, ეს გაკეთებული ისინი ხელოვნურად გაკეთებული საქანელები. მე ალბათ სახლიდან აღარც გამოვალ, რომ აქ ამ სამყაროში არ დავდიოდე და ანუ არ მშვიდდებოდე, ისე როგორც ყველა ადამიანს ჭირდება, მარტო მე არ მჭირდება ეს.